ოდესმე ამოგიღიათ სტაფილო მიწიდან და იმის ნაცვლად, რომ გრძელი, სწორი და ლამაზი ძირი დაგვედროდათ, ხელში დაგრჩენიათ რაღაც გაბურძგნილი, გაღუნული და რამდენიმე კუდით. თითქოს სტაფილო კი არა, პატარა რქებიანი არსება ამოთხარეთ. თუ ეს თქვენს შეგმთხოვიათ იცოდეთ, პრობლემა მხოლოდ თესლში არ არის. უმეტეს შემთხვევაში მიზეზი მიწაში, წყალში და თესვის დროში იმალება. წარმოიდგინეთ ასეთი სურათი. მიდიხართ ბოსტანში, ხელსავლებთ მწვანე ფოჩს, ფრთხილად ქაჩავთ და მიწიდან ამოდის გრძელი, სწორი, მკვრივი, ნარინჯისფერი სტაფილო. ისეთი ბაზარში რომ საუკეთესო დახზე დააწყობდნენ. კანი გლუვი აქვს, ფორმა ლამაზი, გვერდებზე ზედმეტი ფესვები არ აქვს და გაწმენდაც ერთი სიამოვნებაა. ეს ყველა მებაღის ოცნებაა. მაგრამ რეალობა ხშირად სხვანაირია. მიწიდან ამოდის მოკლე, გაღუნული, გაბზარული სტაფილო, ხან ორკუდად გაყოფილი, ხან სამად, ხან კიდევ ისეთი დატოტვილი, რომ გასუფთავება გეზარება. ბევრი ამ დროს თესლს აბრალებს, ჯიშს აბრალებს, ამინც აბრალებს, ზოგიც მთვარის კალენდარს. მაგრამ წლების გამოცდილებით ერთ რამეს მივხვდი. სწორი სტაფილო პირველ რიგში ჯიშის დამსახურება არ არის. სწორი სტაფილო არის მიწის სტრუქტურის, ტენიანობის და სწორად შერჩეული დროის შედეგი. სტაფილოსთვის ფხვიერი მიწა ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ძვირის ასუქი. თუ მიწა სუნთქავს, თუ ხელში იშლება, თუ წყალს ატარებს და არ იქცევა ბეტონად, სტაფილო მშვიდად იზრდება. მაგრამ თუ ნიადაგი მძიმეა, განსაკუთრებით კახეთში და ქართლში, სადაც ზაფხულში მიწა სწრაფად შრება და მაგრდება, ან დასავლეთ საქართველოში, სადაც წვიმის შემდეგ მიწა ადვილად იკვრება, კარგი ფორმის სტაფილოს მიღება რთული იქნება. სტაფილოსთვის ნაკვეთი უნდა მოამზადოთ გულით. ზედაპირზე ფოცხით გადავლება საკმარისი არ არის. მიწა უნდა გაფხვიერდეს ღრმად. მინიმუმ 20-35 სანტიმეტრის სიღრმეზე. თუ გინდათ გრძელი და ლამაზი სტაფილო, მისი მომავალი გზა წინასწარ უნდა გაათავისუფლოთ. მე ყოველთვის ვცდილობ, რომ სტაფილოს ნაკვეთი იყოს მსუბუქი, ჰაეროვანი და ერთგვაროვანი. ხელში რომ აიღებ, მიწა უნდა იშლებოდეს. თუ ნიადაგი თიხიანია, დაამატეთ მდინარის ქვიშა, კარგად გადამწვარი კომპოსტი ან ფხვიერი, ორგანული მასა. მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ. ახალი ნაკელი სტაფილოსთვის კატეგორიულად არ შეიძლება. ეს არის შეცდომა, რომელიც ბევრმა დაუშვა, მეც მათ შორის. როცა დამსკები ვიყავი, მეგონა, რაც მეც ვაჭმევდი მიწას, მით უფრო დიდი სტაფილო გაიზრდებოდა. ამიტომ ნაკვეთში ძლიერი ენერგიების სუსტებს ჩაგრავს და საბოლოოდ რიგი არათანაბარი გამოდის. მე ასე ვაკეთებ. როცა ღარს ვჭრი, მის ძირს ოდნავ ვამაგრებ სწორი ჯოხით ან ხელსაწყოს ტარით. ასე თესლი ერთ სიღრმეზე წვება. სტაფილოსთვის საკმარისია დაახლოებით 1,5-დან 2 სანტიმეტრამდე სიღრმე. ძალიან ღრმად ჩათესილი თესლი შეიძლება ვერ ამოვიდეს. ძალიან ზედაპირზე ჩათესილი კი მალე გამოშრეს. განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველოში, სადაც გაზაფხულზე ქარი და მზე მიწის ზედაპირს სწრაფად აშრობს, თესვის შემდეგ ზედაფენის გამოშრობა დიდი პრობლემაა. ამიტომ ნათესი უნდა იყოს ტენიანი, მაგრამ არა ჭაობივი ცველი. ახლა გადავიდეთ დროზე. რუსეთში ან უფრო ცივ მხარეებში ხშირად ამბობენ, რომ სტაფილოს ძირითადი თესო მაისის ბოლოს ან ივნისში სჯობს. საქართველოში ასე პირდაპირ თქმა სწორი არ იქნება. ჩვენთან კლიმატი ძალიან განსხვავებულია. კახეთის დაბლობი სხვა, სამეგრელო სხვა, აჭარის ნოტიო ჰავა სხვა, სამცხე-ჯავახეთი და მთიანი რაიონები კიდევ სულ სხვა პირობებია. საქართველოს ბევრ დაბლობ რაიონში სტაფილოსთვის საუკეთესო დროა ადრე გაზაფხული ან შემოდგომის დასაწყისი. ძალიან ცხელ ზაფხულში, განსაკუთრებით ივლისსა და აგვისტოში, სტაფილოს აღმოცენება რთულდება. მიწა ხურდება. სტაფილოს თესლი სიცივეს უძლებს, მაგრამ თუ მიწა დიდხანს ცივია, აღმოცენება ჭიანურდება და ნერგი სუსტდება. ერთი სიტყვით, კალენდარს კი შეხედეთ, მაგრამ მარტო რიცხვს ნუენდობით. მიწას დააკვირდით. თუ მიწა მუშავდება, არ ეკვრვის ბარს მძიმე ტალახივით, ზედმეტად არ არის ცივი და შეგიძლიათ ფხვიერი კვლები მოამზადოთ, მაშინ დრო ახლოსაა. სტაფილოს უყვარს ზომიერი სიგრილე. მას არ უყვარს არც ყინვაში გაჭედვა და არც გადახურებული მიწა. ამიტომ საქართველოში ყველაზე კარგი სტრატეგია ხშირად ორ ეტაპად თესვაა. ერთი პატარა კული ადრე გაზაფხულზე, რომ ზაფხულის დასაწყისში ახალი სტაფილო გქონდეთ. მეორე უფრო მთავარი თესვა კი მაშინ, როცა თქვენს რეგიონში სიცხე იკლებს და შემოდგომის გრილი პერიოდი წინ არის. ეს განსაკუთრებით კარგია შესანახი სტაფილოსთვის. შემოდგომისკენ გაზრდილი სტაფილო ხშირად უფრო ტკბილი, მკვრივი და ჯანმრთელია. გრილამინჩი ის უკეთ ივსება და შენახვაშიც უფრო ძლიერია. მაგრამ დრო მარტო ამინდი არ არის. დრო მავნებლებსაც ეხება. სტაფილოს ერთ-ერთი მთავარი მტერი სტაფილოს ბუზია. მისი მატლები ფესვში პატარა გზებს ჭამენ, კანს აზიანებენ და სტაფილო კარგავს სილამაზესაც და გემოსაც. ამიტომ კარგია თუ თესვის დროს გაითვალისწინებთ მეზობლობასაც. სტაფილო თუ მიწა ჯერ ბოლომდე გამოაშრეთ, მერე კი ერთფაშად ბევრი წყალი დაასხით,
სტაფილო შეიძლება გაიბზაროს. ბზარები ჩნდება მაშინ, როცა ფესვი ჯერც ორვილშია, მერე უცებ ზედმეტ წყალს იღებს და შიგნიდან სწრაფად იბერება. ამიტომ მორწყვაში მთავარია თანმიმდევრობა. მიწა არ უნდა გადაიქცეს არც ქვასავით მშრალ მასად და არც ტალახიან ჭაობად. სტაფილოს უყვარს სტაბილურობა. თუ გაქვთ საშუალება, თესვის შემდეგ კვლებს შეგიძლიათ თხელი მულჩიც დააფაროთ. მაგალითად, მშრალი ბალახის ძალიან თხელი ფენა. ეს განსაკუთრებით სასარგებლოა ქარიან და მშრალ ადგილებში. ოღონდ მულჩი ძალიან სქელი არ უნდა იყოს, რომ ნაზი ნერგები არ დაიჩაგროს. ახლა ყველაზე მტკივნეულ თემაზე გადავიდეთ. ეს არის გამეჩხერება. სტაფილოს თესლი წვრილია, ამიტომ ხშირად ზედმეტად მჭიდროდ ითესება. მერე გვებრალება ამოღება. ვფიქრობთ, რაც მეტი დარჩება, მით მეტი მოსავალი გვექნება. სინამდვილეში პირიქითაა. როცა სტაფილოებს შორის ადგილი არ არის, ისინი ერთმანეთს აწვევიან, ეჯახებიან, იხრება და წვრილდება. ლამაზი სტაფილოსთვის სივრცე აუცილებელია. პირველი გამეჩხერება გააკეთეთ მაშინ, როცა ნერგებს უკვე პატარა ნამდვილი ფოთლები გამოუჩნდება. დატოვეთ მცენარეებს შორის დაახლოებით 2 სანტიმეტრი. მეორე გამეჩხერება ხშირად ამბობენ, თუ მიწას ფქვილივით გაცრით, სტაფილო გამოფენასავით გამოვაო. ამაში სიმართლე ნამდვილად არის. თუ ნიადაგიდან ქვებს, მსხვილ გოროხებს და ფესვების ნარჩენებს ამოიღებთ, სტაფილოს ნაკლები დაბრკოლება შეხვდება. ეს რთული საქმეა, მაგრამ შედეგს იძლევა. მეორე რჩევაა მთვარის კალენდარი. მე ასე ვიტყვი. თუ მთვარის კალენდარი გეხმარებათ, რომ სამუშაოები არ დაგავიწყდეთ, გამოიყენეთ. მაგრამ ნუ იფიქრებთ, რომ მხოლოდ მთვარე გაგიზრდით სწორ სტაფილოს. თუ მიწა მძიმეა, წყალი არასწორად მიეწოდება და მცენარეები ერთმანეთზეა მიჭეჭკელი, არც ერთი კალენდარი არ გიშველით. მთვარე შეიძლება იყოს შეხსენება, მაგრამ შედეგს ქმნის თქვენი შრომა. კიდევ ამბობენ, ადრე დათესილი სტაფილო ხშირად მრუდეა, გვიან დათესილი კი ლამაზი. საქართველოში ეს ნაწილობრივ მართალია, მაგრამ რეგიონს გააჩნია. თუ ადრე გაზაფხულზე მიწა ძალიან ცივი და სველია, სტაფილო შეიძლება სუსტად დაიწყოს და ფორმა დაკარგოს. მაგრამ თუ თქვენ თბილ დაბლობში ცხოვრობთ და მიწა დროულად თბება, ადრე გაზაფხულის თესვა მშვენიერ შედეგს იძლევა. მთავარი ის კი არ არის ადრე თესავთ თუ გვიან. მთავარი ის არის, რომ თესავთ სწორ მიწაში, სწორ ტენიანობაზე და ისეთ პერიოდში, როცა მცენარე სტრესში არ მოხვდება. ახლა, ამიტომ თქვენი საქმეა, ეს დაბრკოლებები წინასწარ მოაშოროთ. მოაშორეთ ქვა, გოროხი, ზედმეტი სიმჭიდროვე, არასწორი წყალი და უადგილო დრო. როცა სტაფილოს მისცემთ რბილ მიწას, სწორ ტენს და საკმარის სივრცეს, ის თვითონ გააკეთებს დანარჩენს. შემოდგომაზე კი, როცა კალათით გახვალთ ბოსტანში და მიწიდან ერთი მეომეორის მიყოლებით ამოიღებთ გრძელ, გლუვ და ლამაზ სტაფილოებს, მიხვდებით, რომ ეს შემთხვევითობა არ ყოფილა. ლამაზი მოსავალი იწყება პატარა დეტალებზე ყურადღებით. წარმატებას გისურვებთ და დაე, წელს თქვენს ბოსტანში ისეთი სტაფილო გაიზარდოს, რომ მეზობლებმაც კითხონ, ამას როგორ ახერხებ.